რა არის ამ ინიციატივის მიზანი პირველ რიგში ეს მინდა გკითხოთ და რაზე მოგვითხრობენ ის ახალგაზრდები რომლებიც არიან ამ ყველაფერში ჩართულები მოგესალმებით, გამარჯობა, მაგდა, დიდი მადლობა პირველ რიგში ამ შესაძლებლობისთვის და ინტერესისთვის ამ თემის მიმართ. ეს ინიციატივა მშვიდობის სახლი, თამამად შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი გამორჩეულად საინტერესო და წარმატებული პროექტია ქართველი და ახალგაზრდების მონაწილეობით. პროექტი 18 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა საკმაოდ ინტენსიური პროგრამით და მასში 30-მდე უზომოდ ნიჭიერი ახალგაზრდა იყო ჩართული. პროექტის უშუალო მიზანი დაზარალებულ ახალგაზრდებს შორის ჯანსაღი ურთიერთობების ჩამოყალიბება იყო, ნდობის გაღვევა იმ ნეგატიური სტერეოტიპების ნგრევით, რომელიც მათ საზოგადოებებში არსებობს. ვფიქრობ, ეს ძალიან კარგად სწორედ მათივე ნამუშევრებში ჩანს, მათი ფიქრები, სურვილები, ემოციები, გულის ტკივილი. და ამ პროექტმა ძალიან დიდი გამოცდილების და ცოდნის გარდა, რაც უმნიშვნელოვანეს რითიც ახალგაზრდები აღჭურვა, ვფიქრობ, არის ის გამბედაობა და თავდაჯერებულობა, რომ მათი ხმა ისმის და თან საკმაოდ ფართოდ. სულ რამდენი ახალგაზრდა იყო ქეთევან ჩართული? და როგორ მიმდინარეობდა მთელი ეს პროცესი, მათი ერთობლივი მუშაობა? პროექტში 30-მდე ახალგაზრდა იყო ჩართული. ისინი მათ ერთად შექმნეს 100-ზე მეტი ნამუშევარი, როგორც თქვენ ახსენეთ. მათ ჰქონდათ საშუალება, რომ პირისპირ შეხვედრილიყვნენ ერთმანეთს. სწორედ იქ დამყარდა მათ შორის თავისუფლად შეიძლება ითქვას მეგობრული ურთიერთობები, რაც საფუძვლად დაედო შემდგომ ონლაინ კომუნიკაციას პანდემიის პერიოდში და ჩვენ ვამაყობთ ამ ახალგაზრდებით, რადგან ამ ურთულ ეს პერიოდში მიუხედავად უამრავი დაბრკოლებისა, მათ შეძლეს თანამშრომლობა, ერთად მუშაობა, დამეგობრება და ერთმანეთისთვის იმ ინტერესების, იდეების, ემოციების გაზიარება, რის შედეგადაც მივიღეთ ეს არაჩვეულებრივი ნამუშევრები, რომლებსაც ჩვენ ხედავთ და რომელიც ნამდვილად გულგრილს არტოვებს მის ნახვალს. რატომ არის სამშვიდობო ინიციატივებში ახალგაზრდების ჩართულობა მნიშვნელოვანი? მე ვფიქრობ, რომ ახალგაზრდების მონაწილეობა სამშვიდობო ინიციატივებში კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რადგან ამას აქვს რამოდენიმე მიზეზი, ბუნებრივია. პირველ რიგში ის, რომ ეს არის ახალგაზრდა თაობა, რომელიც ღია, თავისუფალი, რომელთათვისაც მეგობრობა, ჩანსაღი ურთიერთობები, მშვიდობა ძალიან მნიშვნელოვანი ფასეულობებია, რომლებიც არ უფრთხიან ისაუბრონ მათივე საზოგადოებაში არსებულ ტაბუდადებულ თემებზე, გამოხატონ თავიანთი გულის ტკივილი, ემოციები, სურვილები. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ახალგაზრდა თაობაზე, ჩვენ ვსაუბრობთ არა ურთიერთობების აღდგენაზე, გაუმჯობესებაზე, არამედ ამ ურთიერთობების ჩამოყალიბებაზე, ხო, ახალი კავშირების დამყარებაზე, ახალი შესაძლებლობებზე, ლებოვის აღმოჩენასა და მათთვის გაზიარებაზე. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდი უპირატესობაა ასევე. თქვენ თქვით, რომ რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა პროექტი. თქვენი დაკვირვებით, თუ შეიცვალა ახალგაზრდების დამოკიდებულება კონფლიქტის მიმართ, უკვე ამ პროექტის, უკაცრავად ამ პროექტის განხორციელების შემდეგ, რას ამბობდნენ მანამდე და რა შეხედულება აქვთ ამ ყველაფერზე უკვე დღეს? დიახ, ნებისმიერი ასეთი ტიპის ინიციატივა არის ძალიან კარგი გამოხატულება ზოგადად დამოკიდებულებების, ურთიერთობების, შეხედულებების ცვლილებისა. ეს პროექტიც არის ამ შემთხვევაში გამონაკლისი. ბუნებრივია, რომ არის რამოდენიმე ეტაპს გადის და ამ პროცესს ვაკვირდებით ჩვენ, როგორ იწყება ურთიერთობები, როგორ არსებობს დასაწყისში გარკვეული ბარიერები და როგორ გადაიზრდება ის შემდეგ უკვე თანამშრომლობაში, როდესაც მონაწილეები პოულობენ საერთო ინტერესებს, შემდეგ ეს უძღვის წინ მათ დამეგობრებას და შემდგომ ეს კავშირები საკმაოდ მყარად რჩება არამხოლოდ პროექტის განმავლობაში, არამედ დამთავრების შემდგომაც. თავად ვებ პლატფორმაზეც მინდა გკითხოთ, მშვიდობის სახლი, რომელიც საკმაოდ მრავალფეროვანი კონტენტით გამოირჩევა, სწორედ ახალგაზრდების შექმნილი ნამუშევრები დევს ამ ვებ პლატფორმაზე, როგორ განვითარდება მომავალში ეს ვებ გვერდი და ზოგადად რას გეგმავენ პროექტის მონაწილეები უკვე სამომავლოდ?
Тех мактам кетанхвабит ძალიან ინოვაციური და საინტერესო პლატფორმა, ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე საინტერესო კონტენტით დატვირთული. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ გაწყდეს ჯაჭვი, არ დაიკარგოს კავშირები და ახალგაზრდებს მიეცეთ მეტი საშუალება თავიანთი წვლილი შეიტანონ მშვიდობის მშენებლობაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ პლატფორმა მომავალში კიდევ შეივსება, უფრო საინტერესო და ინოვაციური პროდუქტები დაიტვირთება, ასე ვთქვათ. ჯერჯერობით წინ არის ამ პლატფორმის ონლაინ перформанси სხვადასხვა სოციალურ ქსელებში და დარწმუნებული ვარ, რომ იგი ძალიან პოპულარული გახდება როგორც ქართულ, ასევე რუსულ საზოგადოებაში.